მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გამოშვებას Talk News. სოლიდარობა მზია მაღლობელს და ყველა სინტისის პატიმარს. რა ხდება ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ უდეში მეწყრულ ზონაში? გთავაზობთ სიუჟეტს. ეს სოფელი უდეა, ეგრეთ წოდებული პირდაპირების დასახლება. უკვე ერთი წელია ამ ტერიტორიაზე ხალხი თითქმის აღარ ცხოვრობს. მათი სახლები შარშან მეწყერმა დაანგრია, დააზიანა და საცხოვრებლად საშიში გახადა, რის გამოც მოსახლეობა იძულებული გახდა გადასახლებულიყო. ეს კაკლის ხეა, რომელიც მეწყერმა შუაზე გახლიჩა. ერთი წლის წინ გადაღებულ კადრებში ის ასე გამოიყურებოდა, ახლა კი ასეთ მდგომარეობაშია. პირდაპირებში მცხოვრებთა ნაწილმა სახლი მეწყრის შემდეგ მალევე დატოვა, ნაწილი ჯერ კიდევ აქ ცხოვრობს და გადასასვლელად ემზადებიან. ადიგენის მერიის ცნობით, მათ რამდენიმე დღის წინ მიიღეს გეოლოგიური დასკვნა, რომლის მიხედვითაც განსახლებას კიდევ სამი ოჯახი ექვემდებარება. კონკრეტულად რა წერია დასკვნაში? ამის გასაგებად ადიგენის მერიიდან საჯარო ინფორმაციის გამოთხოვა შემოგვთავაზეს. ჩვენ უწყებას კითხვებით უკვე მივმართეთ. რო დასკვნა ეს აგერ შევკარი უგოლნიკებში და არაფერი რო არ ეშველა, უგოლნიკიც გაღონულია ემჩნევა. რავი, არ გაჩერდა რაც საერთოდ არაფერი. ამ სამ ოჯახს შორის არ არიან პარუნაშვილები. სოსო პარუნაშვილის საცხოვრებელ სახლს ბზარები ერთი წლის წინ გაუჩნდა. ბზარები თითქმის მთელ შენობას გასდევს. დაზიანდა ეგრეთ წოდებული სახლის სარტყელი, კედლები, ჭერი. სოსო პარუნაშვილი გვეუბნება, რომ რამდენიმე თვის წინ სახლის გამაგრება საკუთარი ძალებით სცადა, მაგრამ ვითარება ვერ გაუმჯობესდა. შარშან ზაფხულში ეს რიკი იყო დაწყებული, მაგრამ ეს გამაგრება რო გავუკეთე გარედან რა, ეს უგოლნიკებში არმატურებს შევკარი, მეგონა გააჩერებდა, მაგრამ არავითარი გაჩერება პირიქით იმას აქნა, დაჟე უგოლნიკმა მუცელი გაიკეთა. უკვე მჩნევა რომ გადაიტანა შუა წელმა წაიღო, ახლა ზედა-ქვედა თავი შეაჩერა და შუა წელი გაიტანა ემჩნევა. გამაგრებას ამას არაფერი არ უშველის. იმ დონეზე დახეთხილია, ეზოშიც რო გახვიდე სულ წყლები დგას. ამ წუთში კი თოვლია, მაგრამ ზაფხულშიც აი ოდნავ იწვიმას და ვერ გადიხარ ვალენკების გარეშე. კარები უკვე მეტი აღარ იყო. მეწყერმა დააზიანა და ასე გამოიყურება პარუნაშვილების საცხოვრებელი სახლის ახლად დაგებული იატაკიც. გატეხილია, დაიწია და სულ დაიმტვრა მეტლახიც და ყველაფერი. მანამდე იმდენად არ იყო, ნაკლებად იყო, მაგრამ ეს კი შუა გახეთქილები იყო, მაგრამ რო დაიწია, ერთი წელია დაიწყო. ადიგენის მერი გოჩა ქიმაძე გვეუბნება, რომ ჩატარებული გეოლოგიური კვლევის დასკვნის მიხედვით სახლი არ ექვემდებარებოდა დემონტაჟს და გამაგრება სჭირდებოდა. მისივე თქმით, იქიდან გამომდინარე, რომ მეწყერი კვლავ აქტიურდება, გეოლოგები განმეორებით მოიწვიეს, რომლებიც კიდევ ერთხელ შეისწავლიან სახლის მდგომარეობას, თუმცა კონკრეტულად რა ვადებში უცნობია. გამოიკვეთა გეოლოგიური დასკვნის შემდეგ, რომ ეს სახლი არ ექვემდებარება დემონტაჟს, ანუ განსახლებას არ ექვემდებარება და დაექვემდებარა გამაგრებით სამუშაოებს. თუმცა ამ ბოლო დროს განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ შეიძლება იქ გამაგრებითი სამუშაოების ჩატარება გადაიდოს კიდეც. რამე თუ ვხედავ, რომ მეწყერი ნელა-ნელა ისევ იწყებს გააქტიურებას, დამატებით გეოლოგები წერილი გაგზავნილი გვაქვს, მოწვეული გვაქვს და დავადგენთ თუ ის დემონტაჟს ექვემდებარება, დემონტაჟს გავუკეთებთ. სანამ გეოლოგები საცხოვრებელი სახლის მდგომარეობას კიდევ ერთხელ შეისწავლიან, პარუნაშვილები იძულებულები არიან დაზიანებულ სახლში იცხოვრონ, რადგან ალტერნატიული ფართი არა აქვთ. დღეს ჩვენი რესპონდენტი კიდევ ერთხელ დაგვიკავშირდა და გეოლოგიური დასკვნა მოგვაწოდა, სადაც წერია. ორივე სართულზე დაბზარულია, როგორც შენობის მზიდი კედლები, ისე შიდა ტიხრები. დამჯდარია სამხრეთი კედელი, სადაც შეინიშნება 2 სანტიმეტრამდე დიაგონალური ბზარი. ამობერილია იატაკი და დამსკდარია კერამიკული ფილები. აგრეთვე კარ-ფანჯარას უჭირს გაღება დახურვა. სახლის დაზიანების ძირითადი მიზეზი ფერდობში არსებული გრუნტის წყლების მაღალი დონეა, რაც მთელი უბნის პრობლემაა. სიმონ პარუნაშვილის სახლს ესაჭიროება დაზიანებული მზიდი კედლის აღდგენა-გამაგრება, სახლის გარშემო ღრმა სადრენაჟო სისტემის მოწყობა, სახლის სახურავის გარშემო ჟოლობების და მილების მოწყობა. სოფელ უდეში აქტიური მეწყერი ხიფათს ქმნის შიდა საავტომობილო გზაზეც. აქ მიწა 3 დღის წინ ჩამოიშალა, შედეგად გადაადგილება ჩაიკეტა. აქ მცხოვრები ალექსი თუმანიშვილი გვეუბნება, მიწის მასა გზაზე 3 დღის წინ ჩამოიშალა და მიმოსვლა შეზღუდდა. ეს გზა რამდენიმე ოჯახს ცენტრალურ გზასთან აკავშირებს. ახლა ადგილობრივები სახლებთან შემოვლითი გზით დადიან. შემოდგომით შემოვდიოდი ჩვეულებრივ რა. და ეხლა ეს 3-4 დღეა უფრო მოემატა. განგებელთან შევთანხმდით, რომ ცოტა ეს თოვლი და რამე დადნესო და გზას გაიკეთებთო რა. ადიგენის მერი გოჩა ქიმაძე ამბობს, რომ გზას მას შემდეგ გაწმენდნენ, რაც ნიადაგი გაშრება. ახლა ტერიტორია თოვლით არის დაფარული. ჯერ სველი არის ნიადაგი ეხლა იქ, აი ველოდებით ალბათ 5-6 დღის განმავლობაში მიწა შედარებით შეშრება, რომ აზრი ქონდეს გაწმენდას, იმიტომ რომ თუ ცოტა მიწა არ შეშრა, ის რამდენს გავწმენდავთ, იმდენი მოდის იქ ჩამოდის და ამაგას გავაკეთებთ. ადიგენში განგრძობადი მეწყრის შედეგად ჯამში რამდენი ოჯახი გახდა იძულებული შეეცვალა საცხოვრებელი. ადიგენის მერიაში ინფორმაციის საჯარო წესით მიღება შემოგვთავაზეს. ჩვენ მონაცემები უკვე გამოვითხოვეთ. ვიდრე გაერთიანებულ მონაცემებს მივიღებთ ადიგენის მერიაში დაზარალებული მოსახლეობისთვის გაცემული კომპენსაციის ოდენობას გვეუბნევიან. უწყების თანახმად სტიქიისგან დაზარალებულ მოსახლეობას, მათ ვისაც ალტერნატიული საცხოვრებელი სახლი ჰქონდათ, 30 000 ლარი დაურიცხეს, ხოლო დანარჩენებს 50 000 ლარი. მერის გოჩა ქიმაძის თქმით, კომპენსაცია ჯამში 51 მოსახლეზე გასცეს. ჯერ იყო 18 სახლი, რომელიც განსახლებას ექვემდებარებოდა. შემდეგ 3 მალევე დაემატა და გახდა 21. და შემდეგ, როდესაც პროცესები განვითარდა და დაველოდეთ ბოლოს, 51 ოჯახმა მიიღო წელს კომპენსაცია. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდზე არსებული ინფორმაციის მიხედვით, უდეში მეწყრის შედეგად დაზარალებული 14 სახლის რეაბილიტაციისთვის 270 000-ზე მეტ ლარზე ტენდერი ორ ეტაპად გასული წლის 25 დეკემბერს გამოცხადდა, თუმცა არც ერთი არ შედგა. მერი ამბობს, რომ სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობა არავინ მიიღო და გეგმავენ ტენდერი ხელახლა გამოაცხადონ. რამდენად არის საფრთხე იმისა, რომ დითოვლობის შემდეგ მეწყერი კვლავ გააქტიურდეს და როგორ შეიძლება პროცესის პრევენცია? ვკითხეთ არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრების ხელმძღვანელს ნინო ჩხობაძეს. ეს მიწა ფაქტიურად იხსნება და საკმაოდ მოძრავი ქანებია. ეხლა დიდ თოვლობაზე შეიძლება უფრო მეტად გააქტიურდეს, იმიტომ რომ ამის საფრთხე ნამდვილად არის. მე უბრალოდ ძალიან ვშიშობ, რომ ამ ფონზე კლიმატის ცვლილების და თუ ძალიან სწრაფი ტემპერატურის აწევა მოხდა, შეიძლება არა მარტო ის დაფიქსირებული ზონა იყოს, არამედ ცოტა მეტი შეიძლება უფრო მასშტაბური გახდეს და დაცურება ნიადაგის და მეწყრული პროცესი უფრო გააქტიურდეს. ეს საფრთხე ნამდვილად არსებობს, მაგრამ ნუ წინასწარ ამას ვერ ვამბობთ. უბრალოდ ძალიან ფრთხილად, მაქსიმალურად, სადაც კი უკვე გასახლება უნდა მომხდარიყო, უნდა გააქტიურდნენ და უნდა გადაიყვანონ ხალხი, იმიტომ რომ რამე მსხვერპლი არ მოყვეს ამას. ძალიან რთული პროცესია მეწყერის შეჩერება, თუმცა არსებობს მეთოდოლოგიები, რომელიც შეიძლება თვითონ მოსახლეობამაც გამოიყენოს, ანუ ჩვენ მაქსიმალურად უნდა მოვაცილოთ წყალი და ტერასირება კიდე რაღაცნაირად შველის ამ პროცესებს. ჩვენი რედაქცია ცდილობს გაარკვიოს, იყო თუ არა ტერიტორია გეოლოგიურად შესწავლილი მაშინ, როდესაც მოსახლეობა ეგრეთ წოდებულ პირდაპირებში დასახლდა. მერიიდან და გარემოს ეროვნული სააგენტოდან საჯარო ინფორმაცია ამ თემაზეც გამოვითხოვეთ. თემაზე მუშაობას განვაგრძობთ. ეხლა კი ტრადიციულად გიტოვებთ ამბებს ოკეანის მიღმა. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს toktivi.ge და Facebook გვერდს ტოქ ტივი. გმადლობთ რომ გვიყურებთ. ხვალამდე. საუდის არაბეთში უკრაინელმა მომლაპარაკებლებმა ამერიკული დელეგაციის წინადადება რუსეთ-უკრაინის ომის 30 დღით დროებით შეჩერების შესახებ მიიღეს. წამოვაყენეთ წინადადება, რომელიც უკრაინელებმა მიიღეს. ეს არის ცეცხლის შეწყვეტა და დაუყოვნებელ მოლაპარაკებებში ჩართვა კონფლიქტის ისე დასასრულებლად, რომ ის ხანგამძლე და სიცოცხლისუნარიანი იყოს და მხედველობაში მიიღებს მათ ინტერესებს, მათ უსაფრთხოებას, მათ უნარს წარმატებული სახელმწიფოები იყვნენ. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა მშვიდობისკენ გადადგმული უკრაინის პირველი დადებითი ნაბიჯი დააფასა, თქვა ეროვნული უსაფრთხოების მრჩეველმა მაიკ ვოლცმა. პრეზიდენტმა გადაწყვიტა დახმარებაზე დაწესებული პაუზა გააუქმოს. უკრაინის უსაფრთხოებისთვის ჩვენი დახმარება გრძელდება და ეს ძალაში დაუყოვნებლივ შევიდა. ცეცხლის შეწყვეტის მხარდაჭერის შემდეგ უკრაინის მთავრობამ მშვიდობისადმი ერთგულება კიდევ ერთხელ დაადასტურა. მსოფლიოს ხალხისთვის კიდევ ერთხელ საჭიროა იმის გაგება, რომ ომი უკრაინას არ დაუწყია, მაგრამ უკრაინა სამართლიანი და ხანგრძლივი მშვიდობისთვის მზად არის. შეხვედრამდე ცოტა ხნით ადრე რუსეთმა უკრაინაზე იერიში მიიტანა. კიევმაც რუსეთის რამდენიმე რეგიონის წინააღმდეგ დრონებით მასობრივი თავდასხმა განახორციელა. მოსკოვმა განაცხადა, რომ ამ თავდასხმას შემდგომი სამშვიდობო მოლაპარაკებების შეფერხება შეეძლება. ჯერ მოლაპარაკებები არ მიმდინარეობს, ასე რომ ჯერ ვერაფერი ჩაიშლება. თუმცა ახალი მემართულება ნამდვილად შეიძლება დამაზიანებელი იყოს. ადგილზე დაძაბულობის მიუხედავად ამერიკა იმედს იტოვებს, რომ მხარეებს შორის შეთანხმებას და სამწლიანი ომის შეჩერებას შეძლებს. İnsanlarının istehsalını və xidmətlərini əhatə edir. Rustavi şəhərində Inventin yeni filialında sizə aşağıdakı məhsullar təqdim olunur. Baytarlıq preparatları və biopreparatlar, heyvanlar və quşlar üçün kombinə edilmiş yemlər və konsentratlar, itlər və pişiklər üçün yüksək keyfiyyətli qıda məhsulları, zooloji aksesuarlar, heyvanlara qulluq vasitələri. Invent baytarlıq sahəsində aparıcı şirkətdir. Rustavi filialına gələn müştərilərimiz heyvanlar üçün ən keyfiyyətli qida məhsulları, konsentratlar, preparatlar və aksesuarlar ala bilərlər. Rustavi filialı İstanbul bazarı ərazisində yerləşir.